საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთ ლიდერ ზურაბ აბაშიძეს კამპანიას შენ გეხებას მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციების პოზიცია გადაჭარბებულად მიაჩნია. მისი თქმით, უკანონო მოსმენების შესახებ კანონპროექტ პარლამენტი აუცილებლად მიიღებს. საპარლამენტო უმცირესობაში კი ხელისუფლებას იმ ტონს უწუნებენ, რომელთაც პრემიერმა არასამთავრობო სექტორს მიმართა. გიორგი ვაშაძის განცხადებით, ტოტალური მოსმენები დღესაც გრძელდება და ხელისუფლება ადეკვატური ქმედებების ნაცვლად ტოტალური სისტემით აყალბებს. ისინი მიექანებიან ტოტალიტარულ რეჟიმისკენ რა, იმიტომ რომ მაშინ როცა შენ ვერ იტან კრიტიკას, მაშინ როცა შენ ვერ იტან ოპონენტის აზრს და აკრიტიკებ მას და ეუბნები რომ შენ ძირგამომთხრელი ხარ, რადგანაც ითხოვ ადამიანის უფლებების დაცვას, სხვა არაფერია თუ არა ტოტალიტარული რეჟიმის ჩამოყალიბებისკენ სვლა და სამწუხაროა რომ ქართულმა უცნებამ ნაცვლად იმისა რომ უცნებები აესრულებია და დაპირებები შეესრულებია მისთვის სასარგებლოდ მოირგო აბსოლუტურად ყველაფერი. გადაჭარბებულია არასამთავრობო ორგანიზაცია ორგანიზაციების აი ესეთი აჟიტირებული ფონი, ესეთი განწყობა რაღაცა თავდოსხმური. პრემიერ-მინისტრმა განაცხადა ის, რაც განაცხადა, თავისი მოსაზრება და აფიქსირა ამ მოვლენებთან დაკავშირებით, რაც დაკავშირებულია კანონპროექტის განხილვასთან და ამ კანონპროექტის განხილვა მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად დაიწყება და ჩვენ ამ კანონს მივიღებთ. ხო და არასამთავრობოები ხა რაღაცნაირად ცდილობენ, რომ ამ თავიანთ თავთან დააკავშირონ ბევრი საკითხი.